გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ახალი ამბები, მე თუნა ინსკირველი ვარ. Citroën Georgia-ს კომპანიის დირექტორი უფლებამოსილებთან ერთად დღეს პრემიერის აპარატში დოკუმენტაციას მიიტანს. ადვოკატების განცხადებით უცნობის სიძეს სურვილი აქვს მთავრობის მეთაურს კარტელურ გარიგებებთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია მიაწოდოს. პარალელურად დღეს გია გაჩეჩილაძის ოჯახის ადვოკატებმა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსაც უპასუხეს. ანა ახალაია მუშაობს თემაზე, ანა ცნობილია თუ არა დრო, როდის მივა გიორგი შარაშიძე პრემიერის აპარატში. Зустрет Эрцаачи Гия Гачачилодзис, Оджахи Саураби, Уплеба Дамцолептан Эртат, Премьерис Апарачи, Документация Шейтан Ромелис, Матикан Схадавит, Сасамарт Посада, Конкуренции, Сагенто, Старут Гинес, Компания Ситроен Джорджия, Уплеба Дамцолеби, Абобено, Матхчдебат Ганстаром, Сакартулс Премьер Министр, Агнишу Сакихтан Дакаушира Битари, Саухрива, Имперму Ребулита, Шесабамица, Исини, Имедоуна Бером, Документация Сромосад, Исини Шейтан Тауробис, Администрация Шиам, Документация Сакартулс Премьер Министр, დეტალურად გაეცნობა. Გარდა ამისა, ბუნებრივია, ჩვენ დღეს ადვოკატებს ვკითხეთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს განცხადებასთან დაკავშირებითაც, განცხადებაში, სადაც საუბარია, რომ გია გაჩეჩილაძის სიძის კომპანია მხოლოდ 2017 წელს ორჯერ მიეცა აღნიშნულ კომპანიას დისკვალიფიკაცია და ასევე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ინფორმაციით აღნიშნული კომპანია ოთხჯერ იქნა შეყვანილი ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, როგორც კომპანიის უფლებადამცველები ამბობენ, რომ ის რომ საქართველოში რომელიმე კომპანია ეგრეთ წოდებულ შავ სიაში შეყავთ, ეს მიუთითებს იმაზე, რომ კონკრეტულ ადამიანებს აღნიშნული კომპანიის მიმართ კონკრეტული მიზნები გააჩნია. Ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციაში უნდა მივიტანოთ ყველა ის დოკუმენტაცია, რაც წარედგინა სასამართლოს და რაც წარედგინა კონკურენციის სააგენტოს. Და მიზანი არის ერთადერთი, რომ პრემიერი იყოს სათანადოდ ინფორმირებული. Ჩვენ გვაქვს ვარაუდი, რომ პრემიერის ინფორმირება ხდება ცალმხრივად, მას არ აქვს უყოფილი ინფორმაცია საკითხთან დაკავშირებით. შესაბამისად, გვინდა, რომ ჩვენი მხრიდანაც მას ჰქონდეს უყოფილი ინფორმაცია, რომ ნამდვილად შეტანილი არის ყველა სერჩერი, ყველა სეჩივარი, ყველა დოკუმენტაცია სათანადო ორგანოებში და თქვა ძალიან დიდი იმით, რომ ჩარევა ამ პროცესებში არ მოხდება. ეს არ არის სამართლებრივი ბერკეტი. ჩვენი რჩევა და ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფი სურვილი, ანუ ჩვენი მარწმუნებლის სურვილი დაემთხვა ერთმანეთს. ჩვენ პრემიერს წარუდგენთ ყველა ინფორმაციას, იმიტომ რომ გვგონია, რომ პრემიერს არ აქვს უყოფილი ინფორმაცია საკითხზე. ჩვენ ქუჩებში თავეჭება, რომ უბრალოდ მიზეზი იქნა მოძებნილი და მიზანი იყო ის, რომ შავ სიაში მოხვედრილიყო კომპანია, სულწად იმიტომ, რომ ვიღაცის ინტერესებში არ შედიოდა ფასის დაწევა. Компания Citroën Georgia, რომელსაც საქართველოში ფრანგული ფირმის ავტომობილები შემოყავს, მომღერალ გია გაჩეჩილაძის სიძეს, გია შარაშიძეს ეკუთვნის. სწორედ გია გაჩეჩილაძემ ორი დღის წინ გამართა პრესკონფერენცია, სადაც სტარიელ ხეჩიკაშვილი და ასევე მთავრობის სხვა წევრებიც კარტელურ გარიგებებში დაადანაშაულა. Მადლობა, პირდაპირ ეთერში ანა ახალაია საუბრობდა.